საღამოშვიდობისა. პროგრამა ეპიცენტრი სიამოვნებით მოგესალმებათ. 45 წუთის განმავლობაში ჩვენ იმ თემებზე ვისაუბრებთ, რაც ჩვენს ყოველდღიურობას ეხება და იმედია თქვენი ყურადღება იქნება გამახვილებული. წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის დღევანდელ სტუმარს, საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ბატონი დავით შავლიაშვილი. მოგესალმებით აქტიურად Facebook-ის ჩვენს გვერდზე, რომლის მისამართი თქვენს ეკრანებზე ამ წუთებში ჩანს და დაუსვით შეკითხვები ბატონ დავით. მოგესალმებით ბატონ დავით. მოგესალმებით, მოგესალმებით მეყურებელს. ბატონ დავით, სანამ გადავალ, ასე ვთქვათ, ძირითად კითხვებზე, აი ახლა იმ ემოციით დაგისვათ კითხვას, რაც შემომყვა ქუჩიდან. ასე ვთქვათ, თამარ მეფის ხიდს რომ გადმოვედი, მანქანა ძალიან დიდ ორმოში ჩავარდა ეს მანქანა. ეს თქვენი სამინისტროს გასაკეთებელია? არ არის, მე შევეცდები ორი სიტყვით ავხსნა, ჩვენ სამინისტროსთან რა შემოდის. ძირითადი ქალაქები ჩვენთან არ არის, ჩვენთან არის მხოლოდ ცენტრალური, მაგისტრალური და შიდა სახელმწიფოები გზები. ანუ ეს მერიამ უნდა გააკეთოს. თბილისი ეხება მერიას და შესაბამისად ყველა სხვა ქალაქი და ამჟამად მუნიციპალიტეტებში. გასაგებია. რამდენადაც ვიცი, თქვენ სამინისტროს 950 მილიონი ლარი აქვს ბიუჯეტი, უფრო მეტი ალბათ ცოტა. პირველი დამტკიცებით მილიარდი ლარი არის. აა, ესე იგი მოგიმატეს, მილიარდი ლარი, ეს ძალიან დიდი ფულია. მე მაინტერესებს რა პრიორიტეტები გაქვთ დასახული, რომ აი ეს საკმაოდ დიდი ფული დახარჯოთ. კი ბატონო. ჩვენი ძირითადი დეპარტამენტი არის ავტომობილის ზების დეპარტამენტი, ანუ მთელი ბიუჯეტის 9%-ზე მეტი ყოველ ბიუჯეტზე მიაქვს ხოლმე დეპარტამენტს. ამ დეპარტამენტის ძირითადი ნაწილი ხარჯება ცენტრალურ მაგისტრალზე, აღმოსავლეთ დასავლეთს. ანუ ყველაზე ძვირადღირებული მშენებლობა რაც არის, ჩკაროსნული მაგისტრალი, კი ბატონო. და ამ ეტაპზე ძალიან ბევრი მიმდინარე პროექტია, მე შევეცდები ყველა პროექტი მოგიყვეთ, რომელი რაზე დაიხარჯება ეს თანხები ძირითადად, გზებიდან რომ დავიწყოთ. აღმოსავლეთ-დასავლეთ ჩკაროსნული მაგისტრალზე პირველი მონაკვეთი ეს არის რუისია-გარის მონაკვეთი, რომელზეც აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები და მომავალი წლის ბოლომდე ძირითადი თანხა იქნება დახარჯული ამ მონაკვეთზე. აგრეთვე გაგრძელება აგარა-ზემოსიოვის მონაკვეთი, რომელზეც წელს დავაკონტრაქტეთ და მობილიზაცია მიმდინარეობს და უკვე მომავალი წლიდან აქტიურად დაიწყება სამუშაოები აგრეთვე და ორწლიანი პროექტი ეს ძირითადი ნაწილი ათვისებული იქნება. აგრეთვე ვაგრძელებთ ჩვენ ზესტაფონის მონაკვეთს, როგორც მოგახსენებათ ქუთაისის შემოვლით გზა გავხსენით. ზესტაფონი. ქუშინ წინ გახსენით, ხო? კი ბატონო, ორი დღის წინ. ეს რამდენი ხნით შემცირდა? ეს არის მინიმუმ 9 საათით შემცირებული. დაახლოებით 6 კილომეტრია თვითონ მანძილი, მაგრამ ის როგორც მოგახსენებათ ქუთაისის ყველაზე პრობლემური ადგილი იყო, სადაც ყველაზე ბევრი შუქნიშანი იყო, შეზღუდული იყო რა თქმა უნდა სიჩქარე და საკმაოდ დიდი გარდაქმნა. ანუ როგორც კინიგზაულის, ასე ვთქვათ, გვერდს ქუთაისს, ახლა მაგისტრალმაც აუარა გვერდი კი, მაგრამ თლაჩი ხო არ მოგაქციეთ ეს ქუთაისს, ხუმრობ რა თქმა უნდა. ქუთაისს არ მოგაქციეთ, იმიტომ რომ ქუთაისს უფრო პირიქით მიეცა გამვითარების საშუალება ავტობანისკენ რა თქმა უნდა და ის გამონალფოკი და ტრანზიტი აცილდა და ძირითადად მასა მოსახლეობის რაც არის ჩვენ გავაკეთეთ მან შემსვლელი თვითონ ნიკიას ქუჩის მოდერნიზაციას ვაკეთებთ მთლიანად 4-ზოლიანი იქნება ძირითადი შემსვლელი ქუთაისში ცენტრში მოხვდებით ამით და პლუს კიდე რამდენიმე გადამსვლელი იქნება პროექტებს რომ მიყვეთ ანუ როგორც აღნიშნეს ზესტაფონი ქუთაისის მონაკვეთი გაგრძელდება აქტიურ ფაზაში აგრეთვე სანტრე ქუთაისის სანტრედიის მონაკვეთი გაგრძელდება ჩვენ უკვე წელს კონტრაქტი გვაქვს პირველ ლოტზე სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთზე აგრეთვე გუშინ გავხსენეთ უკვე საბოლოო შეფასება უფასოდ დამთავრდა მეოთხე ლოტზე სამტრედია გრიგოლეთის აგრეთვე ამ ორივეზე აქტიური სამუშაოები მომავალი წლიდან დაიწყება აგრეთვე წლის ბოლომდე დეკემბერში გვინდა გამოცხადება უკვე მეორე ლოტის იგივე სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთზე და უკვე იანვარ-თებერვალში ვაპირებთ მესამე ლოცვას. ანუ 4-ლოტიანი მონაკვეთი სამტრედია გრიგოლეთის პრინციპში მთლიანად იქნება დაკონტრაქტებული და მთლიანად იქნება უკვე სამუშაო პროცესში. პირველი წელი იქნება ძალიან აქტიური და ძალიან დიდი თანხები დაიხარჯება. აგრეთვე ქობულეთის შემოვლითი გზა პირველი წელი დავასრულეთ როგორც მოგეხსენება და მეორე ლოცვაზე მიმდინარეობს ძალიან აქტიური სამუშაოები. ესეც არის 16-მდე პროექტი, მაგრამ ფიქრობთ, რომ ძირითადი ნაწილი ამ თანხის ათვისება მოხდება ზუსტად 15 წელში. ანუ როდის დასრულდება აი ამ მაგისტრალის საბოლოო მშენებლობა და რა დროს დავზოგავთ, როდესაც თბილისიდან გადავწყვიტავთ ბათუმს ვესტუმრობ? როდის ნამდვილად ის დავზოგავთ, იქნება ძალიან მაღალი ხარისხის და კომფორტული გზა. რაც შეეხება თვითონ დროს 20 წელიწადს ნამდვილად ფიქრობთ, რომ დავასრულოთ, ყველაზე პრობლემური და რთული მონაკვეთი არის რიკოთის მონაკვეთი. ამ ეტაპზე მინიმალურად იკალბათ ხიდებია და გვირაბები ძალიან ბევრი. კი, ძირითადად იქნება სუხიდები და გვირაბები, მინიმუმ 80 მეტრს უნდა დავიჭიროთ სიჩქარე. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ 100 ავიდეთ, მაგრამ იმდენად რთული მონაკვეთია, რომ შევხედავთ, რამდენად იქნება შესაძლებელი.
ეხლა მიდის უსტა ტექნიკური დახასიათება, ფიზიბილიტი სასაზღვრო ძახით, შესწავლა ამისი და დეტალურს უკვე მოგვაწოდებენ პროექტირებისთვის, დაახლოებით უფერე სად უნდა იყოს, რამდენი მონახაზი და ეს პროექტი არ არსებობდა, დაუშვათ ეს ამ ჩხაროსნული მაგისტრალის მშენებლობა დაიწყო წინა ხელისუფლებამ და პროექტი თავიდან ბოლომდე არ იყო გაწერილი? არა, რა თქმა უნდა, ეს არის მოკლედ რო აღიხსნათ როგორ, ყველა ეტაპზე მიმდინარეობს შესაბამის დონორთან მოლაპარაკება. დონარი დაგვიმტკიცებს თანხას, უკვე ფინანსთა სამინისტრო არის ამ მოლაპარაკებაში ჩართული, იმ მონაკვეთზე კონკრეტულად და მიდის უკვე მე ამის ეხლა ვინ არის ჩვენი ძირითადი დონარი? ჩვენ თანამშრომლობს ძირითადად მსოფლიო ბანკთან, აზიის განვითარების ბანკთან, ჯაიკასთან, ანუ იაპონიის სააგენტოსთან, ევროპის საინვესტიციო ბანკთან, ძირითადად ეს ოთხი დონარია ამის თანაშრომლობა. ბატონ დავით, ალბათ არ არის დასამალი და ეს ყველასთვის ცნობილია, რომ საერთოდ ამბობენ, რომ ყველაზე მეტი ფული, ზუსტად ასე ვთქვათ, შავი ფული კეთდება აი ამ გზების მშენებლობის დროს, მაგრამ თქვენ იმდენი დონორი ჩამოთვალეთ, რომ ისინი ალბათ საკმაოდ კაცრ მონიტორინგს ჩაატარებენ, ხო? გვაქვს გარანტია იმისა, რომ რა თქმა უნდა, მაგის გარანტია გვაქვს, შემიძლია თქვა 100%-იანი, იმიტომ რომ ყველაფერი მიდის ძალიან დაკვირვების ქვეშ, ასე ვთქვათ. თანხის გამოყოფიდან დაწყებული პროექტის დასრულებამდე მთლიან მონიტორინგს ახორციელებენ დონორები, მათი სტანდარტების შესაბამისად მიდის, მათი დაქირავებული კონსულტანტები ამოწმებენ ხდიან ტენდერს და ასე შემდეგ. ყველა ნიუანსი საერთოდ თანხდება დონორთან, ყველაფერზე უფლებას, გასვლისას, ფასისას, ყველაფერს ისგვაძლევს. მე პირიქით დაჟე ბევრად შეზღუდულები ვართ, მინდა ვთქვა, რომ იმიტომ რომ არა გვაქვს საშუალება ელემენტარული ჩავდოთ ძალიან დიდი საჯარიმო სანქციები კომპანიამ რაღაც დაარღვიოს, ან შეუწყვიტოთ კონტრაქტი ასე ადვილად. ანუ ძალიან ლოიალურები არიან თვითონ კონტრაქტორის მიმართ, იმიტომ რომ ევროპული წესები და თვითონ საზოგადოება. ხო, იქ იმიტომ რომ ფაქტიურად გამორიცხულად მიაჩნიათ რაღაცა ისეთი მაქინაციები, რასაც ჩვენ მიჩვეული ვიღავით. გასაგებია, მაგრამ ის კომპანიები, ანუ იმსახურებენ ასეთ ნდობას? კონტრაქტორები თქვენი საზოგადოება შემთხვევაში არ იმსახურებენ, მაგრამ უკვე ჩვენი ძალებით გვიწევს ყოველდღიური მონიტორინგი, ყოველდღიური ესეთ დაძაბულ რეჟიმში რომ ვამყოფოთ, რომ მაქსიმალურად გააგრძელონ ყველა პროექტი. ძალიან ბევრი პროექტი ქონდა თვითონ ძიმე მდგომარეობაში, როცა დავინიშნე პერიოდ დეპარტამენტში ვიყავი. ანუ იყო ძალიან ბევრი გამოსყიდვის პრობლემები თვითონ, ანუ გადატარებული ქონდა გზაში სადგელს, სადაც საერთოდ მესაკუთრე იყო და არანაირი ანაზღაურება არ მიწევს. ძალიან ბევრი პრობლემა იყო, რომელიც რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ხელს უშლიდა. პროექტებში იყო ძალიან დიდი ხარვეზები, რომელიც მიღებული ქონდა სიჩქარის გამო, რომ როგორ გაიკეთებინა და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა გამოსწორება მოგვიწია. ამ კონტრაქტორების შედარებით ძალში გავიდნენ, რა თქმა უნდა, იმ პრობლემური სიტუაციების გამო, რომ მოუწია თანხების დამატება გადახდა და საერთო შეჩერებაზე იყო საუბარი. ამის მერე რა თქმა უნდა, ნუ ჩვენი მთლიანი ძალები ჩავერთეთ და ყველა პროექტი დღესაც არის მიმდინარე, მე შემიძლია. ანუ არც ერთი არ არის შეჩერებული. შეჩერებული კი არა, დაახლოებით 5-ჯერ და 3-ჯერ მეტად არის სამუშაოები, ვიდრე რაქამდე მიმდინარეობდა. ნამდვილად 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ, ნებისმიერ დროს გავიაროთ ყველა მიმართულები, ჩვენ ნახავთ რამხელა სამუშაო კეთდება და ყოველდღიურად მე რო ჩავდივარ ობიექტზე მონიტორინგზე, სიტყვაზე 5 დღეში, 3 დღეში ერთხელ თითო ობიექტზე, იმ ხელა განსხვავება არის ხოლმე, რომ მე თვითონაც გაკვირვებული ჩვენია. ბატონ დავით, ოპონენტები ხშირად საუბრობენ, რომ აი თქვენი სამინისტრო დგას ხოლმე აუთვისებელი თანხების პრობლემის წინაშე. თანხების აუთვისებლობა უნდა იყოს ალბათ ჩემის აზრით იმის შედეგი, რომ არასწორად არის დაგეგმილი და არასწორად არის დაუშვათ შესწავლილი საჭიროებები, იმიტომ რომ საქართველოსში იმდენი ინფრასტრუქტურული საჭიროებაა, რომ ალბათო სამმაგი ასეთი ბიუჯეტი რომ ქონდეთ, ყველაფერი უნდა დახარჯოთ. რითი იყო ეს გამოწვეული? რეალურად მე გეტყვით ახლა ციფრებს, გამოწვეული არის თუ არა, მე ჩვენ თვითონ გავსაჯოთ. ყველაზე დიდი ათვისების წელი წინა ხელისუფლების დროს ითვლებოდა 2011 წელი. თუმცა ბიუჯეტი სამინისტროს ჰქონდა ყველაზე დიდი, წინა საარჩევნო წელი იყო მოგეხსენებოდა და მთელი რესურსი კონფრონტაციაზე გადართული. სწორედ ამ წელს 10 თვის შედეგებით იყო 525 მილიონი დაახლოებით ვამაში, ანუ 500 მილიონი ცოტა მეტი. 10 თვის მონაცემებით წელს უკვე ჩვენ გვაქვს 600 მილიონზე მეტი, 680 მილიონამდე. ყოველწლიურად ხო მე შემიძლია გითხრათ, როცა მე დავინიშნე სამინისტროში მინისტრად, ხო? ეს არის აგვისტოს თვიდან მოყოლებული ყოველი თვე გვაქვს ჩვენ ზდა. დაწყებული იყო პირველი თვე 65 მილიონი და მე ავეთ 90 მილიონზე, მე ავეთ 110 მილიონზე, 120 მილიონზე, ანუ ყოველი თვე არის რა თქმა უნდა ზდა. ისევე ექნება ნოემბრის თვეც და ასევე ექნება დეკემბრის თვეც. ანუ ამის პრობლემა აღარ გექნება. ამის პრობლემა რეალურად არ არსებობს, უბრალოდ ამის ეს პრობლემას რომ ვიდგეს, არის ამის ძალიან ბევრი მიზეზი, იმიტომ რომ დონორები როგორც ვახსენეთ, ძალიან ბევრი პრობლემას ქმნიან საერთოდ და
თქვენ კარგი კუთხით ასე ვქნათ, როცა პროექტებზე არ აქვთ დიდი შეჭყვეტის უფლებას აგვაძლევენ სიტყვაზე ჯარიმების და ასე შემდეგ. ესა თქმა უნდა რაღაცას ქნის, მაგრამ ამი ყველაფრის მიუხედავად ათვისება დღეს რაც არის სამინისტროში არის მე შემიძლია თქვა ყველაზე მაღალი თურუდის მეყოფილა წინა ხელისუფლების დროს. გზების თვითონ დეპარტამენტის კუთხით რა ვიყოთ, ექვსი თვის ანგარიში ჩვენ რაც გავაკეთეთ, მე როცა გზების დეპარტამენტში ვიყავი, სანამ წამოდიდე ზუსტად ექვსი თვის ანგარიში დავასრულე და ეს წამოვედი მე. უპრეცედენტო ათვისება იყო ავტობანის მთლიანად გზების ისტორიაში, ამხელა თანხა არასდროს არ ათვისებულა ამდენი პროექტი. თვითონ რაოდენობრივად გზების ხარისხით ნამდვილად არ შესრულებულა. მიუხედავად ამისა, სულ იყო ამაზე საუბარი, რომ აუცილებელია რეალურ ციფს, რა თქმა უნდა, ვერაფერს ვერ დადებს ვერავინ, იმიტომ რომ ეს არ არის რეალური. გასაგებია. ბატონ დავით, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩქაროსნული მაგისტრალი, მით უმეტეს ისეთი ქვეყნისთვის, როგორიც ჩვენ ვართ. ჩვენ ფაქტიურად ვართ სატრანზიტო მშვენიერი ქვეყანა, ვართ გზაჯვარედინი და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა საქართველოს ეკონომიკას ძალიან წაადგება, მაგრამ ალბათ როდესაც ვსაუბრობთ მთლიანად ინფრასტრუქტურაზე, ძალიან მნიშვნელოვანია ის გზების, რომელიც აი ამ ცენტრალური მაგისტრალიდან გადადის რეგიონებში, გადადის სოფლებში. აი ამ მიმართულებით როგორია თქვენი პოლიტიკა? ჩვენი პოლიტიკა არის, რომ ძალიან ბევრი გზის რეაბილიტაცია დაიწყეთ, რომელსაც საერთოდ არანაირი პრიორიტეტი არ ანიჭებდნენ, იმიტომ რომ ეს არის დიდი დასახლებული ადგილები, უბრალოდ რომელიც თვალში არ ჩანს და არავის ამიტომ არ აღელვებდა როგორ ჩანს და ზუსტად ამ გზების რეაბილიტაცია არის დაწყებული. შარშან გავაკეთეთ, ძალიან 280 კილომეტრზე მეტი გზის რეაბილიტაცია მთლიანობაში, რა თქმა უნდა, აქედან დიდი პროცენტი იყო სწორედ ამ ტიპის გზების, წელსაც ანალოგიურად და მომავალ წელსაც დაგეგმილი იყო. ჩვენ არ ვაკეთებთ აქცენტებს მხოლოდ იმ გზებზე, რომელიც ჩანს, ასე ვთქვა. ჩვენ ვაკეთებთ ზუსტად იმ გზებზე, რომელიც მოსახლეობისთვის არის პირველ რიგში პრიორიტეტული, მათ სწორადგილებას უწყობს ხელს და მათ კომფორტს. აი ჩამოსვლაც კი იმდენი გზა არის, რომელიც გოგაკეთებული ზუსტად ამ ტიპის, რომ რა ვიცი, აი უამრავ. წელსაც რეაბილიტაცია მომავალ წელს დაგეგმილია, ბიუჯეტში შევეხოთ 280 კილომეტრი გზის რეაბილიტაცია. ნუ პენდერების მე ეკონომიების საშუალებით კიდევ შეძლებთ და დავამატოთ ამ გზებს. აგრეთვე ხიდების, გვირაბების, ყველა მიმართულებით, რაც კი საგზაო დეპარტამენტს აქვს, რახან საგზაო ლაპარაკობთ ამ ყველა მიმართულებით. საგზაოთი დავიწყეთ, მე სხვაზეც გადავალ. დიახ. ყველა მიმართულებით მე შემიძლია თქვა, რომ აი მაგალითად ჩარშენდელი ორი წელი ავიღოთ, ხო ეს ბოლო რაც გაკეთდა. 555 კილომეტრზე მეტი გზის რეაბილიტაცია მოხერხდა. არაცენტრალურის. არაცენტრალურის, ეს არის უკვე შიდა სახელმწიფოები გზები. აგრეთვე მშენებლობის გარდა, რა თქმა უნდა. 90 მეტი ხიდის რეაბილიტაცია, რომელსაც საერთოდ ყურადღებას არ აქცევდნენ ძალიან მდგომარეობაში ჰქონდა. 16 ახალი ხიდი აშენდა. რამდენიმე გვირაბი. საკმაოდ დიდია ამ პროექტების რიცხვი, რომელიც ამ წლებში გაკეთდა. ჩვენ ანგარიში ზოს ის ჰქონდა გაკეთებული, რომ შედარება ყველა წელთან დაკავშირებით რამდენი იყო. ეს მაჩვენებლებიც კი იმ 11 წელზე, რომელზეც მაქსიმუმი ჰქონდა, იმაზე ყველაფრით მეტი არის. ეს მეტყველებს იმაზე, რომ თვითონ ტენდერების ჩატარების პროცედურაც, მათი ეკონომიების ყველაფერი მიმართული იყო სწორედ და არა რაღაც სხვა მიზნებს. ბატონ დავით, ძალიან ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია ალბათ ჩვენი ქვეყნისთვის ის, რომ ადამიანები კომფორტულად გრძნობდნენ თავს იქ, სადაც მათ სურთ ცხოვრება. ჩვენ ძალიან ხშირად მოგვაქვს ისეთი აგრალური ქვეყნების მაგალითი, როგორც არის შვეიცარია, იგივე გერმანია, იგივე უბრალოდ აგრალური კი არა, აი ის ქვეყნები, სადაც ინფრასტრუქტურა ისევე განვითარებულია სოფლად, როგორც ქალაქად. ჩვენი მოსახლეობა ამას მოკლებულია, ხომ სწორია? არის ალბათ ეს არის სწორედ ძირითადი მიზეზი იმისა, რომ თბილისი ესეთ თავკომბალა გახდა, თორე მე მიმაჩნია, რომ ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული რომ ყოფილიყო, ძალიან ბევრი ადამიანი დარჩებოდა იქ, სადაც ცხოვრობს, სადაც მშვენიერი სახლი აქვს, მაგრამ არა აქვს პირობები. აი ამ მიმართებით წყალმომარაგება, გაზიფიკაცია, თუნდაც კომუნიკაციის თანამედროვე საშუალებები, აი ამ მიმართულებებით რა პროექტებს ანხორციელებთ და არის თუ არა განსაკუთრებული ყურადღება მაღალმთიანი რაიონებისადმი? კი ბატონო, წყალმომარაგების კუთხე ჩვენთან შემოდის შეზღუდული პასუხისმგებლობის კომპანია არის, ასე ვთქვათ, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, რომელიც ოპერირებს მთელი საქართველოს მასშტაბით, გარდა თბილისისა, რუსთავის და აჭარის. დანარჩენი პრინციპში ყველაფერი და გარდაბანი არ შემოდის ჩვენთან. დანარჩენი ყველაფერი არის პრინციპში წყლის კომპანიის ბალანსი. რაც შეეხება თვითონ უკვე შიდა მუნიციპალიტეტებს, ძირითადად მუნიციპალიტეტები არის მუნიციპალიტეტების მართვაში. ცენტრალურ ქალაქებს, მაგისტრალებს უკვე ჩვენ ახორციელებთ. რა გავაკეთეთ ამ 2 წელიწადში, რა ვთქვათ.
Uzdar Wakhalaki, Waku Kedats Rebuli, Romelis, Cesaris, the contract de Bulli, Samusher, that's Rebuli Arista, Isaris, Kalakabin, almost a size to Sasmelis, this Armudinas Garconat Albatra, Umbrolis Romagan. Uncondat Albat, if you would start it listing, condat Zugdi di magaita tunori avu kote sori khalaki kono saif kada sukut gomare ubash. Zalim beri khalaki, uzdar khalaki ramata savonishat. Es kola gaketa tanametro standarde bi, sevro standarde bi, shesama misi proyekte bi. Taiz kola kosta tava nagevo bi, chabur gile bi. Ik kola zia khalida tanametro bi, bi laboratoria bi kende ba. Shesama misi analize bi tarde ba. Uku magali xaris xis qasuri. Kep tromeli tliani magistrali tsule ba da uku sheva masakhle ubast. Agre tu uku das gan khurtsio da esaris da khlobi tuameti khalakis. Municipalities of Postoret, Kamumaragis Haris, his Atsewa, the graphic Abis Atsewa. Italian very problem is the Sakmodi Tanhevzer, as I am dining a milliard Tandaka Shire Bulim, three problems of culture moistness. Some of those damn Saukunish Ruan, this problem of Sasmelis Valiard and Tandin the Banisit Kuranashi Amito Pivolita, Vilachu, the Pond of Vergava Catalita, Tesicoros, Arcebulit, Haris Hishabi, and the Maximal Rot, Kadabu, one standard, Zerachir, the Voda, Imismos, Segovadagwitro, Sadatiko, Zamere Susi, Sadan Chagul, Tamuk, or Satin Graphic, or Miskadawana Mohate, Sians, Shudians, and Atomic Satin Graphic, people of the Samosha, with the Quays Kalakavira Sauchem, Liana, to Kaspot and Diani, was not Satin, Kalmana gave it. Kazifikatsia, Trintanaris, Magram, Kasegep, information as Gokom region, Epshi, Sakmout, Iset Suplevski, Halfman Opelio, Goshedis, same working for us. But David, not Makurabel Raskokit Heva, the interestably, I'm going to be at Kmanda, except and back out share a bit Mudu, Tiko, Saubari Mazaram, infrastructural project, that's Hotel de Bodar, Oshas Abam Saharis. Rak on all these mechanisms because am jamat kaham katse tora control these mechanisms. Ram det xaris khena dige bagza. Kibaton. Ziri ta di chwe ni thawari mizani la sikol mu bolit sikolo arda gut marana la xaris khi trois anas. Tam mat kama unda trois anas mishmo va indala gua kimi zoro talabi zoro projekte bi magram imis mi ukheda otro dres khal vigatse thawale bitatsi na khede suplabi daro sam dres examin da kiyorgo bazemin da at kama unda kete agatse bi alafte ba. Projects are how we should say I'm what they train are what select at from that still otro. Imagine mokle what they should have got magram piro lekshari kharis. Rogor va khot select am. Es aris ziri ta zedam khedulori kompaniye bi romeli tsaris da kontrakte buli asvet kvat ano chuen qos sukhtit shesaram tanas gaurebas agretve ari chueni monitoringi chkupebi romeli ts amatats amotsmebs da titon shigint kontraktors ta amotsmebs ძალიან გამკაცრებული გვაქვს რა. Მე შემიძლია თქვა რომ თვითონ ეკუტაის შემოვლით მაგალითად. Ჩვენ დავშალეთ რამდენიმე კოლონა, რამდენიმე რიგელი აშენებული უკვე დამთავრებული, იმიტომ რომ ქონდათ ისეთი დაზიანებები, რომელიც გამორიცხულიყო. Რა თქმა უნდა, ამას არ გააკეთებდნენ, იმიტომ რომ დროში უნდა გაეხსნათ, ხო? Ანუ ამას შეიძლება რაღაცა ერთი თვე დააგვიანა იმ გახსნას, მაგრამ ჩავთვალეთ რომ ჯობდა დაეგვიანებინა და გახსნას, ამ შემთხვევაში ეს პრობლემა არ იყო, ამ ზოგადად ვიძახი. Ანუ იმ ტიპის პრობლემას რომ ვადაში ჩაჯდეს და რაღაცა არ გადავაცილოთ იმას და საშუალება არის ვადრე გახსნაზე პირიქით ხარისხი დავიცვათ, ყველგან ამას ვაკეთებთ. Ყველა პროექტზე, რავი, ძირითადად ცენტრალურ მაგისტრალზე რო ავიღოთ. Ჩვენ შეგვიძლია შევამოწმოთ რა ხარისხი გაკეთებული მონაკვეთები იყო წინა ხელისუფლების დროს და დღეს რა ხარისხის არის დაწყებული მყრივიდან დამთავრებული თვითონ საფარზე. Ყველა დეტალი აი უმაღლეს დონეზე მოწუდება, რასაც ყველა დღებას არ აღწევდნენ, იმიტომ რომ ფიზიკურად დროში გახსნა, როცა მალე უნდა და რა თქმა უნდა რაღაცები თვალი ხუჭებოდა. Დღეს ამ ტიპის პრობლემები მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით ვთქვა, რომ ამდილად არ არსებობს. Ტენდერების თემა განსაკუთრებით აქტუალურია საქართველოს მთავრობაში ამ ბოლო პერიოდში. Თქვენ ასეთი კითხვით მოგმართავენ სამინისტროს მიერ გამოცხადებულ ტენდერებში. იღებენ თუ არა მონაწილეობას მხოლოდ ერთი და იგივე კომპანიები? გაიზარდა თუ არა ამ ბოლო დროს ტენდერში მონაწილე კომპანიების რაოდენობა და შეიცვალა თუ არა პირობები? რამდენად გამჭვირვალეთ მიმდინარეობს ტენდერები თქვენთან? კომპანიები საქართველოში იყო ძალიან ძიმედ მდგომარეობაში. Ძალიან ბევრ კომპანიას დღესაც კი აქვს ძალიან დიდი ვალები, ასე თქვა, დაგროვილი, რომელსაც ფიზიკურად თამაშობდნენ ეგრეთ წოდებულ პირამიდებში, შედიოდნენ ერთ კომპეტენტზე, მერე მეორეზე, მერე მესამეზე და ამით ადგენდნენ მერამ ტენდერებს. Ამ ტიპის პრობლემები ჰქონდა თითქმის ყველა კომპანიასთან რა. ჩვენ ავირჩიეთ გზა არა ის, რომ ეს კომპანიები პირიქით
ბოლომდე ცუდ გომარებას ჩავაგდო, არამედ რაც შეიძლებოდა ოიალოდ მოქცეული ყავით, რა თქმა უნდა, არა ხარისხის ნაცვლად, მიგვეცა ყველანაირი საშუალება, რომ წესიერად ემუშავოთ. არანაირ სხვაზე წოლა არ ექნებოდათ ზევიდან, რაც სამწუხაროდ ჰქონდათ და თუ ადრე მუშაობდა 4-5 კომპანია მაქსიმუმ, სულ დღეს მუშაობს ალბათ 20-25 კომპანია. ის რესურსი, რაც ჩვენ ქვეყანას გააჩნია საგზაო სექტორში კომპანიების კუთხით, ყველა კომპანია, რომელიც კი არსებული არის ჩვენ ქვეყანაში, ყველა მუშაობს. ეს არის თანაბარი განაწილება. უბრალოდ არის როგორი სიტუაცია, რო გაგიხსნათ, რეგიონების მიხედვით არის შესაბამის კომპანიები, ხო, სადაც აქვს თავიანთი ბაზები და თავიანთი ყველაფერი. ძირითადად, თქვათ, რეგიონში არის რამდენიმე კომპანია, ის რეგიონში იგებს ის კომპანიები. ცდილობენ, რომ სხვაგან არ გავიდნენ. არის რამდენიმე ესეთი ძლიერი კომპანია, რომელიც ყველგან ოპერირებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად მაინც რეგიონში რაც არსებობს, ის რეგიონში იგებს ის კომპანია. რამდენიმე ესეთი კომპანია. ყველა ის კომპანია, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არსებობს, ყველა დღეს არის მუშაობს მდგომარეობაში. ყველა ამოისუნთქა, რაღაც ამოწიეს თავიანთი ბრუნვები, შესაძლებლობები, ის ვალების დაფარვას მოახერხეს და უკვე მე შემიძლია თქვა, რომ რეალურად არის ეს ჩანსავი ბაზარი. აგრეთვე შემოდის ძალიან ბევრი აზერბაიჯანული, უკრაინული, რა ვიცი, უამრავი კომპანია, რომელიც იღებს მონაწილეობას და იმარჯვებს კიდევაც. რამდენიმე კონტრაქტორი ყავს აზერბაიჯანულიც, უკრაინული კომპანიაც, ძალიან ბევრია, რომელიც თვითონ საერთაშორისო ბაზრის კუთხითაც არის. ამ პროექტებში, ინფრასტრუქტურულ პროექტებში ადრესულ იყო საუბარი, რომ საქმდებოდნენ ძირითადად უცხო ქვეყნის მოქალაქეები, რაც ძალიან გაღიზიანებას იწვევდა მოსახლეობაში. ეხლა რა მდგომარეობა ამ კუთხით და არსებობენ თუ არა საქართველოში კადრები, რომლებიც ფლობენ ამ აი ახალ ტექნოლოგიებს, რაც ჭირდება იგივე მგზების შენებობას, იგივე სხვა პროექტებს განსაცდელად? სამწუხაროდ პრობლემა რეალურად არის ჩვენს ქვეყანაში კადრების ამ კუთხით, იმიტომ რომ ანა გვაქვს იმხელა ბაზა, რაც კი ერთადერთი არის GPI, რომელიც ამ ტიპის სტუდენტებს ამზადებს. და სადაც ფაქტიურად ბოლო წლებში არავინ არ შედიოდა, იმიტომ რომ მიაჩნდათ, რომ არ არის პრესტიჟული. ის სტუდენტი კი, ვინც სწავლობს, ძალიანაც უკვე დასაქმებული არის სწავლის პროცესშიც კი. ანუ თუ ოდნავ ადამიანს უნდა იქ და არის მონდომებული, სამსახურის პრობლემა რეალურად არ გააჩნია რა. ჩვენ პრინციპში მუშაობთ მაგაზე, რომ გვინდა რაღაცნაირად ეს სწავლის პროცესი, ტრეინინგები, საგანმანათლებლო GPS-საც ვეხმარებით მაქსიმალურად, რაც შეგვიძლია ახლა ლაბორატორიაში. გადამზადება ხომ შეიძლება კადრების კიდე. მე გეტყვით კონკრეტულ შემთხვევებს. Ну, რაც შეეხება შიდა ბიუჯეტის პროექტებში, 100% ქართული მოსახლეობა არის დასაქმებული ყველა დონეზე, ტოპ მენეჯმენტიდან დაწყებული ხოლმე. რაც შეეხება საერთაშორისო პროექტებს, პირველივე რაც გავაკეთეთ, პირადად მე ვიყავ ბოლომდე ჩართული და შევძალეთ თლიანად დასაქმების მუხლი, ასე ვთქვათ, რადგან ძალიან დიდი ძიანდება გქონდა თვითონ დონორებთან, მაგრამ ნუ რაც შეგვეძლო მაქსიმალური გავიტანეთ, ასე ვთქვათ. ეს არის 70-80% დაახლოებით ქართული მოსახლეობის თვითონ მუშათა კატეგორიის დონეზე და დაახლოებით 20-30% უკვე მართვის მაღალ თანამდებობებს. ეს საერთოდ არ არსებობდა და ეს არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, რაც კი ჩაიდა. რა თქმა უნდა, უცხოელი კომპანია რო ჩამოდის, რაღაც დონეზე ჭირდება კიდევაც ის თავის კადრები, ვისაც დაეყმება და ენდობა და ამიტომაც გავითვალისწინეთ, რომ ის რაღაცა დაგვეწევებინა. რა თქმა უნდა, მე ეს არის საკმაოდ დიდი, რა ძალიან დიდი ციფრებია, რომელიც ნამდვილად ჩვენი მოსახლეობას მაქსიმალურად დაასაქმებს. და ამის კონტროლს ვახორცელებთ, ასე თავარია, რომ რეალურად ყავს თუ არა დასაქმებული, ვინ ყავს დასაქმებული და ასე შემდეგ. ამის მონიტორინგს ხორციელდება, რომ უბრალოდ თავის ყველაზე. დავით, ძალიან აქტუალურია ნაგავსაყრელების თემა Facebook-ზე. ნაგავსაყრელები საქართველოს შეგოდოთ ძალიან დიდი პრობლემაა. რა ინფრასტრუქტურული პროექტები გამიმართულებით განხორციელებული, რაც გეგმავთ მომავალი წლისთვის? კი ბატონო, ნაგავსაყრელების კუთხით იყო კატასტროფული მდგომარეობა მთელი ქვეყნის მასშტაბით. არანაირი სამუშაო დაწყებული არ იყო საერთოდ. იყო უბრალოდ რაღაცა გეგმები რო დაწყებული იყო და 2013 წელს დაიწყო ძირითადად მოწესრიგება ნაგავსაყრელების. თუ სამე გაგიულიათ კიდეც ქუთაისში ნიკიას ნაგავსაყრელზე მოსასწაულო ხდებოდა მოსახლეობა, უბრალოდ მართლა იწამლებოდა ყოველდღიურად და ესეთ იყო უამრავი. სულ არის 54 ნაგავსაყრელი ჩვენ ქვეყანაში. პირველი შეგაკეთა პროექტი, როგორ უნდა მოხდეს, რამდენიმე ნაგავსაყრელს ვაუქმებთ საერთოდ, რომელიც დასახური არის და სტანდარტების შესაბამისად დაიხურება, უსაფრთხო იყოს. რამდენიმეს მოწესრიგება და გაფართოვება ხდება, რამდენიმეს გაერთიანება ხდება. ეს პროცესები არის დაწყებული. დღეს მდგომარეობით
უკვეწლის ბოლოსთვის პრინციპში დასრულებული არის თითქმის ყველა 19 ნაგავსაყრელი იქნება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ჩვენ ქვეყანაში. ეს არის ძირითადი ქალაქების პირველ რიგში, რაც ავირჩიეთ, რა თქმა უნდა, და ეს არის მართლა ძალიან მაღალი დონის მოწესრიგებული, სრულიად დაცული, შემოღობილი. ძალიან დიდი პრობლემა ჰქონდა მდინარეებში ჩადინების ამასის რითიცმერე ერთვებოდა ნაკვეთები მოსახლეობასთან, საშინელი მდგომარეობას, გორები იყო ნამდვილად, რომელიც თან ძალიან ბევრ მავნემ ინფერებას გამოყოს, რომელთაც ვიწამლებოდით. ამ ყველაფრის მოწესრიგებას ძირითადების, როგორც აღვნიშნე, წლის ბოლოს 19 იქნება დასრულებული, მომავალ წელს კიდე 25 მილიონი კიდევ ჩვენ ბიუჯეტში სწორედ ამ კუთხით, ყარინარჩენების კუთხით, და ეს გაგრძელდება. აგრეთვე გვაქვს თვითონ ქუთაისზე ახალი პროექტი, რომლის პროექტირება იქნება მთლიანად მომავალი წელი. ეს იქნება თანამედროვე სტანდარტის უმაღლესი დონის ნაგავსაყრელი, ახალი აშენებული, რომელიც მოიმსახურება მთლიანად რეგიონს. აგრეთვე პირველად საქართველოში გვინდა დავნერგოთ სეპარაციის ხაზი, ანუ სეპარაცია, რომელიც შემოა ეს ნარჩენი, ნარჩენის განაწილება მოხდება პლასმასის, თქვა, რაც არის შესაბამის კატეგორიებად დაიყოფა, ევროპული სტანდარტით მოხდება ამის დაყოფა. აგრეთვე არის ძალიან ბევრი დაინტერესება და მოთხოვნით გადამუშავებთან დაკავშირებით. ამაზე შეიქმნა დოკუმენტი და ეს და გამოკითხვის, რომელსაც გამოვაქვეყნებთ უახლოეს მეფიქობა 10 ხეში ერთკვირაში, და თუ ენა კომპანია საინტერესებს და ამ კუთხით გადამუშავების გაკეთება უნდა, ყველა შეუძლია მონაწილეობა მიიღოს, ნახოს და განხილვა მოხდება ამ პროექტების, და შემდგომში ფიქრობთ, რომ თუ დაინტერესება კერძო ინვესტორებთან არ იქნება, სახელმწიფო მაინც გააკეთოს ერთი საცდელი გადამუშავებელი ყველაზე დიდ ნაგავსაყრელზე, რომელიც იქნება რაღაც ქვეყნის, ასე ვთქვათ, სახერო, რაღაც მივდივართ ნამდვილად, კი, ნამდვილად რაღაც ევროპის, კი. ბატონ დავით, ალბათ ბევრი შეკითხვაა და ჩვენ დავუბრუნდებით. ეხლა დავაძლევთ მაშინ კითხვას პროექტებთან დაკავშირებით. ჩვენ აღვნიშნეთ მხოლოდ წყალი და გზები. ჩვენ სამინისტროში სოციალური რეკლამის შემდეგ ალბათ, რომ ეხლა ჩვენს ეთერში სოციალური რეკლამა, რამდენიმე წუთში კი თქვენ კვლავ გეკნებათ საშუალება მოისმინოთ ინფორმაციების თაობაზე, თუ რა იგეგმება ჩვენი ქვეყნის ინფრასტრუქტურაში.